საქართველოს იუსტიციის სამინისტროს საარჩევნო სიის სრულყოფის მიზნით რეგისტრაციიდან მოხსნილი და მისამართის მითითების გარეშე რეგისტრირებული მოქალაქეებისათვის პირადობის მოწმობების უფასოდ გაცემას იწყებს. რეგისტრაციის სტატუსის გადამოწმება შესაძლებელია სერვისების განვითარების სააგენტოსა და იუსტიციის სახლის ვებგვერდებზე. Პირადობის მოწმობა უფასოდ გაიცემა 15 მარტიდან 1 ივნისამდე სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებსა და იუსტიციის სახლებში, ხოლო თბილისში მხოლოდ შემდეგ მისამართებზე. დავით აღმაშენებლის ხეივანი, 100 კილომეტრი, ახსრულების ეროვნული ბიურო. ვაჟავ შაველას გამზირი ნომერი 1, საქართველოს ეროვნული არქივი. ზა დოკუმენტების მიღება შესაძლებელია იუსტიციის სახლში ყოველ სამუშაო დღეს 9-დან 18 საათამდე.